ოთხშვილის დედა ვარ. ზიდავთ წყალებს. წყალი მოგდის ეზოში, მაგრამ არა გვაქვს. რაც ზამთარი დაიწყო, წყალი მართლა არ გქონები და ბედნიერება გვექნა გუშინ მოვიდა 5 წუთის განმავლობაში. დავავსეთ წყლები. ძალიან ცუდი მდგომარეობაა სოფელში. ძალიან ძნელია უწყლობა. არ ვიცი, ესე იგი ძალიან ბევრი წყალი მინდა. რომ შვილებს ის გაურეცხოთან საცმელი და ის უნდა დაუბანო და დავიწყო. ძალიან ბევრი. საღამომდე წყალს ვზიდავს. ერთ დღე დღის განმავლობაში. საზღავი კი არა, სასმელი წყალი გვენაძრება. საერთოდ არ მოსწყალი 4 თვე არის. რაღაცა სექტემბერს დაწყიში და წყალი არ მოსულა შეუმაში საერთოდ. ჩემს არ მოსულა და არ შეუმაშია და პესიონიკასი გამწოფიკასი მართალია მე პირადად. მაგრამ ვიდი ვარ იზოლებული ხდები რომ წყალი ზუსტად წაჭკით. საერთოდ წყალი აბ შესაბეკეთში აბ შემომაში მის უმეტეს არის ესე უნახევი ვახდი წყლისა საერთოდ. საცავიდანვე ყველაფერი და მოყოლებული როგორც ვთქვი ინფორმაცია მაქვს მიღებული რომ რაცხლებია გზები სულა ყველა სახში აყვანეყები ყავს ზედასოფლელებს აქეთან წეზებეთ აღარ არის შვილო და თუ აღარ არის ხალხი ჩვენ კი არ ჩივართ გინა ვიცილო ვილაზამიკეთებს მართალია მაგრამ მე გააკეთებს ისე ჩვენ ძალი ვცილობს რაღაცა გავაკეთოთ და არავითარი ხერში არავის გვერდში მოხდა მომდგომა არ უყარს